მოგესალმებით დადგა კვირა დღე საღამოს 10:30-ზე მეგახლავართ გიორგი დარასელია და მინდა აუცილებლად მოითხოვოს ადამიანებს, ვისაც ჩვენი მოკითხვა ახარებს, ვინც გაჭირებას შეინახათ, მინდა ბედნიერება და სიხარული მინდა გისურვოთ და უბრალოდ კვირა დღე გათენდა და უკვე ბედნიერებაში, ბედნიერები შეიძლება იყოთ, რომ თქვენთვისაც გათენდა და რავი, ყველა პატიმარი უცხოეთში მყოფი ადამიანი და ყველა ის ადამიანი, ვინც ამდენი გაჭირებული ხარ და ბევრი რამ გიჭით ადამიანებს, აი ყველას მინდა რომ სიკეთე და სიხარული გისურვოთ აქ და სანამ შეგვეძლება ყოველთვის დავსვათ იმ კითხვებს, რაც თქვენ გაინტერესებს და მოვლენის მოძღვრები, ვინც თქვენ აუცილებლად გჭირდებათ და მე შევეცდები რომ აი ამ გადაცემაში დღეს ყავს საპატიო სტუმარი ყავს, მე უფრო ნიკოლოზი ყავს ისევ სტუმრად, რომელიც ეს გვახარებს ხოლმე ამ ბოლოხას დაგლოცთ მე უფრო თუ შეიძლება. ერთმა დაგლოცო. დიდი მადლობა და შობას გილოცავთ მე უფრო და რომ არ შევეხვან ბოლოხას ისეთი რაღაცა კითხვები წამოვიდა პირადშიც იქით რომ რომელ შევეხო ერთი ორი სიტყვით მაინც არ შეიძლება ამ თემას დღესასწაულები რამდენად უნდა აღემატებოდეს საერთო დღესასწაულები რელიგიურ დღესასწაულებს და რახაც ახლა ახალი წელი იყო მაშინ ან ახალი წელი რო დგება რომელი არის ანუ ნამდვილი რა არის ან როგორ უნდა აღნიშნოთ ან რა ფარგლებში უნდა ჩაჯდეს ადამიანი რომ რაღაც ზედმეტი არ მოუვიდეს და რაღაც ცოდვაში არ ჩავარდეს ესეთ რა რასაც ახლა ვიტყვი რა თქმა უნდა ძალიან დიდი კრიტიკის საგანი გახდება და ძალიან ბევრი არ მე უბრალოდ მინდა გავამხნევ მურწმუნე ადამიანები და სიმართლე თქვა უბრალოდ როგორც არის სინამდვილეში იმისათვის რომ ახალი წელი აი ახალი წლის აღნიშვნა ჩვენს ქვეყანაში განსაზღვროთ ზუსტად აი სახელი უწოდოთ ეს რა არის მე დამჭირდება ერთი ტერმინის განმარტება და ამას ორი წუთი დამჭირდება რომ აგეს ეს არის სიტყვა ანტი ანტი ჩვენს წარმოდგენაში და ჩვენს ესე იგი მეტყველებაში, ლიტერატურაში, როგორც ხმარობთ ჩვენ საზოგადოებრივად, ესე იგი როგორც ვიყენებთ ამ ყოველდღიურ საალაპარაკში, ანტი ვისაც არ უნდა კითხო, ყველა კითხვის არის საწინააღმდეგო. ანტი რაღაცა ნიშნავს, რომ იმის საწინააღმდეგო რაღაცა. სინამდვილეში ამ სიტყვას აქვს ბევრად უფრო ღრმა შინაარსი. ანტი ბერძნულიდან რო ითარგმნოს, ანტი ნიშნავს ნაცვლად. და ეს ნაცვლად გამოდის საწინააღმდეგო შინაარსობრივად. მაგალითად, ანტიქრისტე ცნობილი, ყველაზე ცნობილი ანტიქრისტე, ხო? ანტიქრისტე პირდაპირ ითარგმნოს არის ქრისტეს ნაცვლად. და იმის გამო, რომ ქრისტეს ნაცვლად სხვა ქრისტე არ არსებობს, ანტიქრისტე იქნება ქრისტეს მოწინააღმდეგე. ყველაფერი რაც ანტი, ესე იგი ქრისტეს ნაცვლად არის, ის არის ქრისტეს საწინააღმდეგო რა. და სხვათა შორის საბჭოთა კავშირის დროსაც ეს ტერმინი გამოიყენებოდა ანტისაბჭოური, ანტისაბჭოთა რაღაცა ეს. ანტისაბჭოთა საბჭოთა კავშირის გინებას კი არ ნიშნავს. ანტისაბჭოთა ნიშნავს საბჭოთა კავშირის ნაცვლად სხვა რეალობის შემოთავაზებას. და ამის გამო იდევნებოდნენ ადამიანები. სხვანაირად ყველაზე საშიში ტერმინი, ყველაზე საშიში სახელი, რასაც უწოდებდნენ, დაარქმევდნენ ადამიანს და დამთავრდებოდა იმის ბედიღმალი, ეს იყო სხვა გვარად მოაზროვე. ანუ რუსულად არის ინკომისლიში. პირდაპირ აი მაშინ საბუთებში ურტყამდნენ ხოლმე ამ ერთ სიტყვას. საბჭოთა კავშირის და მორჩა იმის კარიერა ყველაფერი დამთავრებული იყო. სხვა გვარად მოაზროვნე თუ იყავი. ანუ ანტი თუ იყავი, ნაცვლად რაღაც. ხო და ის ახალ წელზე მინდა გითხრათ, რომ ახალი წელი დღესასწაული კი არ არის, ანტი დღესასწაულია. საბჭოური წარმოდგენებით. და რა მოხდა, ნახეთ, მთელ სოფლიოში სხვა გვარად არის და საბჭოთა კავშირში იყო სხვანაირად. საბჭოთა კავშირში ეს იყო ერთადერთი დღესასწაული, რომელიც არ იყო პოლიტიზირებული, და ამის გამო ისეთი დაღლელი იყო ხალხი ამ 7 ნოემბრებით და 1 მაისებით და რა ამარტებით კიდე, რომ ხალხისთვის ის რაც არ იყო დაკავშირებული არავითარ პოლიტიკურ იმასთან, ეს იყო ახალი წელი და ეს ახალი წელი მობრძანდებოდა და ხვდებოდით მეც ჩემ ბავშვობა ესე გამოვიარე და ეს არის ანტი დღესასწაული, იმიტომ რომ ეს არის დღესასწაულის ნაცვლად. ეს საბჭოთა კავშირის პერიოდში ამისი ასეთ ხარისხში აყვანა, თორე ახალ წელს როგორ არ აღნიშნავენ, თორე სოფლიოში აღნიშნავენ, მაგრამ ახალ წელს აღნიშნავენ მეორე პლანზე, პირველ პლანზე ყველგან, ყველა თელ ქრისტიანულ სამყაროში აღნიშნება შობის დღესასწაული. აი სწორედ ეს შობის დღესასწაული რომ დაევიწყებინათ ხალხისთვის და მოახერხეს კიდევაც საბჭოთა კავშირის პირობებში, იყო ახალი წელი. და სამწუხაროდ ეს დღესაც გრძელდება რაღაცნაირად ესე, იმიტომ რომ კი ეხა გახდა საქართველოს აქ ეხა და პოსტსაბჭოთა სივრცეში ყველგან ესეა, ну ძირითადად, ხო? კი, და რუსეთშიც ესეა დღეს. რუსეთშიც ესე იგი ახალი წელი განსაკუთრებულად აღინიშნება. საქართველოსშიც განსაკუთრებულად აღინიშნება. ხო და იმის თქვა მინდა ზუსტად რომ აღინიშნოს. არაფერი საწინააღმდეგო არ ამაკ, მაგრამ არ უნდა გადააჭარბოს. არ უნდა ხო, აი
ადამიანების ცნობიერება უნდა შეიცვალოს და ჩვენ სახალხო საჩუქრები კი არ უნდა ვაჩუქოთ ერთმანეთს, საშობაო საჩუქრები უნდა ვაჩუქოთ. მე როდესაც ცოტა გავიზარდე და გავიგე პირველად რომ გავიგე გამიკვირდა, მე მგონა რომ ახალწელს ვჩუქნით ჩვენ ერთ ახალწელს კი არ ვჩუქნით, შობას ვჩუქნით. ხო და აი ეს არის, აი ეს შენაცვლება და ეს უკან უნდა დაბრუნდეს, მე მეტი არაფრის თქმა არ მინდა, თორე აღნიშნოთ, გავიხაროთ, ვისროლოთ, ესე იგი სხვათა შორის ერთი უცხოელი იყო ჩამოსული 90-იანი წლები იყო და ამერიკელი იყო, ძალიან საინტერესო ის ურთიერთობა ჰქონდა და ახალწელს ესე იგი არ შევხვდი და ესეთი შოკირებული იყო. ამ მაშინ ხო ეს ფეირვერკები და ეს არ იყო და ხალხი ისროდა ნამდვილი არახს და მე იმ ტრასირებით როგორ ქვია, მანათობელი ტყუები რო არის ესე ტრასირებით რაღაც ესე ეძახდე. ხო და ეს რო უყურა ცაში ამას გაგიჟებული იყო, იცით რა გეკსო ერთი ტყუიაო. ზუსტად ამისახელა ფასი რამდენი დოლარი იყოს, რამდენი რაღაცა და სადა გაქვთ ამის ფული რო ესე ისროთ, რა უცნაური ხალხი ხართო თქვენო. ხო და გაკვირვებული იყო. კი ბატონო ვისროლოთ და ხარჯოთ ეს ფული ან თუ რა ვიცი ხა მგონია რომ ცოტა განვითარებული და ის რო კონდეს ცნობიერება, ამდენი ფული ამ განათებაში არ უნდა იხარჯებოდეს. ასე მგონია მე, არ ვიცი ხა და კი ბატონო იხარჯებოდეს და ნახოთ. მე თვითონ ხარჯავდი ამ ფულს, ჩაბნელებულა სადაც ვცხოვრობ ახალ ქალაქში, მარტო ერთი ჩემი ქუჩა იყო განათებული, იმიტომ რომ თხოვდი ხელისუფლებას, ჩამონქონდა და ხალხს ვახარებდი, მაგრამ ნუ შეიცვალა ახლა ვითარება და ყველაფერი განათებულია, მადლობა ღმერთს. ხო და ნუ არ ვიცი ხა ეს ხალხის გადასაწყვეტია, მაგრამ მე მინდა ისევ კიდევ ერთხელ გავემეორო და მორწმუნეებს მიმართო, რომ ანტი დღესასწაულია ახალი წელი, ანუ ეს არის დღესასწაულის შენაცვლება, დღესასწაულის გადაფარვა. გადაფარვა, ხო, აი ეს არ არის სწორი. შობა არის მთავარი დღესასწაული და აი შობას გილოცავთ ყველას. ახალწელსაც გილოცავთ, როგორ არ გილოცავთ. არ უნდა გადაფაროს უბრალოდ ჩვენ. კალენდარული წელი იწყება. არაფერი საწინააღმდეგო ვის შეიძლება კონდეს. მოგოთ ეს ახალი წელი სხვათაშორის. შობა არ იცვლება, შობა არის. მუდმივად ახალი წელი იცვლება. ხან 1 სექტემბერს იწყებოდა, ხან 1 მარტს იწყებოდა, სხვა ქვეყნებში სხვაგვარად იწყება. გესმით, ეს არის ის პირობითი შეთანხმება ყოველგვარ სულიერთო რელიგიურ შინაარსს მოკლებული, როდიდან დაიწყებთ ათვლას. დაუწყოთ ათვლა და აღნიშნოთ ეს კი ბატონო, მაგაში არაფერი საწინააღმდეგო. უბრალოდ აქ ლაპარაკია ისე აი რაღაც ახალ კალენდართან და რაღაც ამასთან არის პირდაპირ კავშირში ესა და ეს კიდე ცალკე თემაა. დიახრაც ძალიან შურს დაგვიყვანს, მაგრამ ნუ ანუ უბრალოდ ნებისმიერმა საერო დღესასწაულმა ეკლესიური და რელიგიური დღესასწაული არ უნდა გადაგიფარო. ხო იგივე ახალი წელი რო იყოს აღდგომის წინა დღეს, აღდგომაზე მეტი უპირატესობა არ უნდა მიანიჭო ამას თუ ხარ მართლმადიდებელი. თუ არ ხარ მართლმადიდებელი შეიძლება უკვე ქრისტიანი. დიახ, თუ ხარ ქრისტიანი, იმიტომ რომ მთელი მსოფლიო, მთელი ქრისტიანული სამყარო ბევრად უფრო მნიშვნელოვნად, ბევრად უფრო აღმატებულად აღნიშნავს. სადაც კიდათ ნებისმიერ ქვეყანაში აი ერთი ეხა მეყობა სხვა ჩორს გამოკითხე ამერიკაში ერთი ადამიანი შეხვდა აეროპორტში სპეციალურად იყო ამერიკაში წასული თუ 21 დეკემბერს ჩემი ახლობლის დაბადების დღე იყო და წავიდა სტუმრად და ცხადია რომ გავიდა ნიუ-იორკში ტაიმს სკვერზე სადაც ცნობილი ეს რაღაცა ბურთი ვარდება ხო და დაესწრენ ახალწელს იქ ჩამოვარდა ეს ბურთი და სამ წუთში ტაიმს სკვერ დაიცალა დაიცალა აღარავინ აღარ იყო დამთავრდა იქ დღესასწაული მაგრამ შობა სხვანაირად აღნიშნება, ეს არის ამის თქმა. დია, და თუ შეიძლება მე უფრო ეხა აი ძველ ახალ წელი რო აღნიშნო სიტყვაზე, ანუ ვიღაცა ადამიანები არიან სიტყვაზე, რომლის გამოც ანუ ისე აღნიშნავენ, რომ ჩვენ კრიტიკის ქვეშ ვექცევით ხოლმე და თუნდაც ეხა თქვენ რო საუბრობთ, ხო? მეც იქამდე გითხარით, თო ცოტა ისეთი ისაა, რომ მე ამოჭრიან ამას და დადებ, რომ ჩვენ ვითომ რა სადღაც ბნელები ვარ, სადღაც და აი ნახეთ რო საუბრობთ ამაზე, რა დროს ეგ არის ახალ წელზე საუბარი, რომ ჩვეულებრივი მოვლენა რა მოხდა რა, ესეთი მომენტია და ეხა რაღა დროს ამის საუბარია, ხო სიტყვაზე. ეს მომენტი თუ შეიძლება ვიღაც ადამიანები მაგალითად ამბობენ, რომ მასონურია, ეს არის, ის არის. აი რამდენად შეიძლება, რომ აი მათ გამო მე მეუბნებიან ხოლმე და წინ ხვდება ხოლმე, რომ მოიცა რა ჩემი მეზობელი მართმედებელი და ახალ წესს ატო აღნიშნავ მეჩხუბა რაღაც. ანუ იმ ადამიანებმა ვისაც ისე ანუ ვისაც უნდა თრო სიტყვაზე ეს ახალი წელი მათთვის არ იყოს და ჩაიაროს ისე და შობა შეხვდნენ უფრო ღირსეულად, ხო? აი ამ ადამიანებმა რა უნდა ქნან და ანუ ამ ადამიანებთან მიმართებაში ჩვენ რა უნდა ქნათ ისეთ ქრისტიანისთვის, ესე იგი ნებისმიერი სახის აგრესია. დიახ. არის ყოველად გამომართლებელი ერთადერთ შემთხვევის გარდა. ხოლო ერთ შემთხვევაში არის გამართლებული აგრესია. თუ ეს არის საკუთარ თავის მიმართ მიმართული და საკუთარი ცოდვების მიმართ მიმართული. აი აქ ვიყოთ აგრესიულები საკუთარ ცოდვებზე. და სხვის მიმართ ნებისმიერ არავითარი ქმედების მიმართ აგრესიული არ უნდა იყოს ქრისტიანი, მე ესე მგონია.
იმიტომ რომ თუ ადამიანი ცუდად იქცევა და თუნდაც კრეხელობს, უკვე დაჯჯაა, ეცით ეს ადამიანი ღმერთს რო აგინებს, პატრიარქს რო აგინებს, ახლა იმას რო კიდე უსურვო შენ ასე და რაღაც არ არის საჭირო, იმიტომ რომ ამაზე მეტი წყევლა აღარ არსებობს. ეს სხვათაშორის ჩემი გამონათქვამი არ არის, ეს კომუნისტები რო ტაძრებს ანგრევდნენ, მაშინ ეს ცნობილი ფრაზაა, რომ აი რას ვიზამს ხო ღმერთი რა მეტი რაღა უნდა გიქნას, ნუ აი რასაც ახლა როგორ მდგომარეობ შენ, ასე რომ შენ აგრესიულები არ უნდა ვიყოთ, აქ ლაპარაკი სხვა რამეზეა რო. ესე იგი, ვისაც როგორ უნდა აღნიშნოს და პატრიარქი ულოცავს ხალხს ახალწელს, ხო? ულოცავს, იმიტომ რომ უხარია ვიღაცას. და ვისაც უხარია, უხაროდეს და ჩვენც გავიზიაროთ იმათი სიხარული, ჩვენც ბავშვი ბავშვობა მიხაროდა ეს ახალი წელი. ოღონდ მინდა გითხრათ, რომ ესეც არ დაგვავეწყდეს, რომ არსებობს დედამიწაზე ადგილები, მართლმადიდებელი ქრისტიანები, რომელიც აი არც კი ახსოვთ რომ ახალი წელია. და იცით ესეც არ ამასაც არ შეიძლება რომ პატივი. ასე ახლა რა მაქვს იცით ხედულობაში? ათონის თა. ათონის თაზე კალენდარულად ისე არის რომ ჯერ ესე იგი ახალი წელი დგება, მთელი საბერძნეთი აღნიშნავს, როგორც ათონის თაზე, აი ვერც გაიგებ ამ სიტყვას რა ახალი წელი. და მე რამდენიმე წელი ახალ წელს იქ ჩავდივარ, რომ ეს სიმშვიდე არის ძალიან მიმზიდველი და შობის დღესასწაულისთვის დადება და მე რაღაც ვერაფერს ცუს და ვერაფერს სიბნელეს ამაში ვერ ხედავ მართალი რო გითხრათ, ესბერები როგორ ლოცულობენ იქ ათონის თაზე და როგორ ემზადებიან შობის დღესასწაულისათვის და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ეს იდეაც რაღაცნაირად გამიჩნდა, ერთ-ერთი მიზეზი ეს იყო, რომ დავფიქრდი რა რა ახალი წელი ვინ მობძანდება კაცო, რა ის არის, მაგრამ ნუ აღნიშნოთ, აი ხო გენვით ყოველგვარი დაძაბულობის გარეშე. მესმის ახლა რომ ბევრი ადამიანი, რა ვიცი, შეიძლება გამაკრიტიკებს კიდევ თუ კი ბატონო. კი ბატონო, ეს ჩემი პირადი აზრია ესეთი. ხო და არ არის ეს აზრი აგრესიული, ეს არის თავდაცვითი აზრი. ბევრი ქრისტიანის გასახლებულ თვითონ სხვა ჩვენს კიდე ერთი რამე და გითხრათ. ესე იგი, ჩვენ დავდივართ ხოლმე და ესეც ახლა პატრიარქის კურთხევაა, რომ მოვიძიოთ გაჭირვებული ადამიანები, სოციალურად დაუცველი ადამიანები, რომელსაც არ აყავთ ყურადღების მიქცევა და ბევრი არის ვაჭრობები. და დავდივოდით, ეხლაც დავდივართ ესეთ ადამიანებთან, აი მოხუცებულებთან, მოძლოგიში არიან ჩავარდნენ, ხო? და იცით, პირველად რომ მივედი ახალი წლის მისალოცად, იცით, მივხვდი რომ იქ ახალი წელი არისო. არა, არავითარი სარკონდა ადამიანს. მე მივედი, მე კი არა მრევლთან ერთად, რომ აი გილოცავთ რაღაცა გახარებული და უცებ ამხარულ მომარებაში აღმოჩნდი, იმიტომ რომ ადამიანს თუ ულოცავ, ჯერ დაეხმარე რა. და რაღაცა და აი სოციალურად დაუცველ ადამიანებს ეს სიხარული არ აქვთ. ხო და რაღაცნაირად მე ვფიქრობ, რომ აი ეს თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი კიდე რაღაც. დიახ, და სამწუხაროდ ჩვენ და რაღაცა უკან პლანზე რაც საკითხებიც არის, რაღაც წინ იწეს ადამიანის ხორევაში ეგრე ხდება ხოლმე, რაღაც უნიშნელოს ვანიჭებთ დიდ უნიშნელობას და თუ შეიძლება მე ვფიქრ ახაც სტუმრად ხართ, ეხლა მინდა რომ ყველა რაღაცა საკითხებია თან დაკავშირებით ამოვწყო ყველა საკითხი და ვკითხოთ უკრაინასთან დაკავშირებით, ეხლა გადავალ ამ თემიდან, უკვე მე მგონი საკმარისი ვისაუბრეთ და უკრაინასთან დაკავშირებით, აი რას ფიქრობთ თქვენ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი დაბნეული არის, იმიტომ რომ ვინ რას უკადაგებს, სხვათაშორის იქ მაღალი იერარქებიც რაღაცებს საუბრობენ, თვითონ ჩვენშიც არ არის წყობში ის, რომ ერთი ამბობს წვანე, მეორე წითელი, აი ვეღარ გაიგო ვერავინ ვერაფერი. ჩვენ კი ვიცით სიტყვაზე, თქვენც იცით, მეც ვიცით, უწმინდესმა იცით რაღაცა, მაგრამ რაღაცა ის რაღაც სპეკულირების თემა არის. აქ რაღაც ძალიან ბევრი იყენებს ძალიან ცუდად ამ თემას. თუ შეიძლება ამას დაკავშირებით, რომ რაღაც კითხვაზე პასუხი რო გაგვცეთ და დაგვარიგოთ, რომ გავიგოთ ბოლოს და ბოლოს რას ფიქრობს სინოდი და სინოდის თქვენ თუნდაც ერთ-ერთი წერილი. ის სულ მაგას მეკითხეთ, დღესაც აი წირვა რომ დამთავრდა, გამოვედი ტაძრიდან და ნუ ამრავი ჟურნალისტი მოვიდა და უკრაინასთან დაკავშირებით და მე ვთხარი კაცო, ბევრჯერ გავაკეთე კომენტარი რაღაცა ვისაუბროთ პირდაპირ ეთერში ქუჩაში, როგორ შეიძლება ამაზე ლაპარაკი და მე კიდევ მithumetes ეს ჭრა, ესე იგი, რომ ერთ წინადადებას რო ვიტყვი და შუაზე რო გაჭრე, სხვა რა შინაარსის გამოდის და ვილაპარაკოთ. ესე იგი, პირველი რაც მინდა უკრაინასთან დაკავშირებით, ყოველას უთხრა. გომი, ცით გაკვირებული ვარ, მაგრამ გომი, ეხა რასაც ვიტყვი, არავინ არ იცის. ესეთი აზრი მჩნდება, ვისაც ვიცნობ რა. სიტყვა უკრაინა ერთი სიტყვა არ არის. უკრაინა ბევრი არის. ისევე როგორც რუსეთი არ არის ერთი სიტყვა და ისევე როგორც ამერიკა არ არის ერთი სიტყვა. ეს ჩვენ ცნობიერებაშია, ესე რომ ეს არის უკრაინა. ხო და მაინტერესებს, აი შეგეკითხებით, თუმცა ეს რიტორიკული კითხვაა პირდაპირ. უკრაინა მართლმადებელი ქვეყანაა თუ არა? აი როგორ ფიქრობთ, მაინტერესებს, სანამ მე გეტყვით ჩემო აზრს, თითოეულ ეხა ვინც გვისმენს დაფიქრდეს და მითხრას, უკრაინა არის თუ არა მართლმადებელი ქვეყანა? არა, მაგრამ ყველა იტყვის რომ არის.
ხოდა მაგაშია საქმე, რომ ცოტა უნდა წავიკითხოთ, ცოტა უნდა გავერკვეთ სიტუაციაში. ასეულს დასავლეთ უკრაინა, რომელიც დიდი ხნის წინ გამოიყო, მრავალი იყო, რამდენიმე ასეული წელი აღარ არის მართლმადებელი, თუ იყო როდესმე. ეს არის კათოლიკური სამყარო, ეს არის გრეკო-კათოლიკური, ეგრეთ წოდებული, ეს არის უნია, ფლორენციის უნია, რომელიც ამათმა მიიღეს. ანუ ეს არის ბერძნულ სტილზე გარეგნულად რომის პაპის დაქვემდებარებაში მყოფი ეკლესია. ანუ მართლმადიდებლობის ნაწილი ისე როგორც საქართველოშია, თუნდაც როგორც რუსეთშია, ისევე როგორც სერბეთი. სერბეთი მართლმადიდებელი ქვეყანაა, რუმინეთი მართლმადიდებელი ქვეყანაა. რას ნიშნავს? რომ აბსოლუტური უმრავლესობა, აი როგორც საქართველოში რო გამოკითხავ მოსახლეობას, აუ 90-95% აქვს, რომ მე ვარ მართლმადიდებელი ქრისტიანი, ხო? უკრაინაში ესე არ არის. ეს ერთი. აი ინფორმაცია კი არაფერს არ ნიშნავს ეს. ეს ერთი. მეორე. როდესაც ვლაპარაკობთ უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიაზე, რაზე ვლაპარაკობთ? და ვინ არის, ვინ მოიაზრება? აი რა გვაქვს ხედველობაში? ესე იგი, უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიაზე ლაპარაკი შედარებით, ესე რომ ვთქვათ, არ არის დიდი ხანი, რაც დაიწყო. Ну, შეიძლება ეს არის 2-3 ათეული წელიწადი. რაც დაიწყო ამ ქვეყანაში ამაზე ლაპარაკი. და ეს ახლა დღეს კი არ დადგა ეს საკითხი. მსოფლიო პატრიარქი იყო რამდენიმე წლის წინ ჩასული, ოღონდ მაშინ ალექსი მეორე იყო ცოცხალი, კირილე არ იყო ჯერ პატრიარქი. შეხვდნენ ერთმანეთს, ისაურეს, ბევრი საუბარი ყოფილა. მე თვითონ მსოფლიო პატრიარქი იყო უკრაინაში ჩასული, რუსეთის პატრიარქთან. ესე იგი ეს ისტორია, წინა ისტორია ამობების და მოკლედ რისი თქმა მინდა, ესე იგი, რომ ამ თემაზე საუბარი იყო დიდხანს, ოღონდ. აი ხარი ხა ძალიან მნიშვნელოვანი რა. როდესაც ლაპარაკი იყო უკრაინის ავტოკეფალურ ეკლესიაზე, აქ იგულისხმებოდა ძალიან კონკრეტული ნაწილი და კონკრეტული პიროვნებები. და ეს პიროვნებები იყო ძირითადად თავარი ფიგურანტი, ესე რომ ვთქვათ, ამ საქმის, ვინც ყველამ ვიცოდით, რომ იყო და არსებობდა, ეს იყო ფილარეტი დენისენკო გვარად, რომელმაც თავი გამოაცხადა უკრაინის ეკლესიის პატრიარქად. რომელმაც გამოაცხადა უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალია და თვითონ დაირქვა, თვითონ პატრიარქი. თვითმარქვია, დიახ, იმიტომ რომ ეს აპირებდა, ეს ფილარეტი, ეს დენისენკო აპირებდა, რომ რუსეთის პატრიარქი გამხდარიყო ალექსი მეორის ნაცვლად. სანამ ალექსი მეორე გახდებოდა პატრიარქი, აი მაშინდელ არჩევნებზე პიმენი რო გარდაიცვალა, ამ ფილარე დენისენკოს უნდა პატრიარქობა და ნუ ვერაფრით ვერ, რა ვიცი, მოკლედ ვერ გახდა პატრიარქი. ამის გამო ძალიან დიდი შფოთი მოაწყო ეკლესიაში, ამის გამო გამკვეთა რუსეთის ეკლესიამ და ნუ ახლა მის პირად მოსაზრებებზე და თუნდაც საქართველოს მიერ დამოკიდებულებაზე არაფერს არ ამბობ, სათქმელი კი არის, მაგრამ მე არ ვარ, მაგაზე არ არის საქმე. საქმე ის არის, რომ იქამდე მიიყვანა საქმე ამ ფილარეთმა, რომ რუსეთის ეკლესიამ გამოუცხადა ანათემა, მთლიანად გამკვეთა ეკლესიიდან. და ეს ანათემა კონსტანტინოპოლის საპატრიარქომაც გაიზიარა თავის დროს. და ძირითადად ლაპარაკი იყო ამ ფილარეტზე. ფილარეტის ფრთა, ესე რომ ვთქვათ, მის დაქვემდებარებაზე. მიუხედავად იმისა, რომ უფლება არ ქონდა, მან ეპისკოპოსები აკურთხა, სამღვდელოება ყავს და რაღაცა საკმაოდ, ну, ესე რომ ვთქვათ, ვერ გიტყვით, რომ დიდი, იმიტომ რომ ვინც არის მოქმედი მღვდელმთავარი, ეს არის ონუფრი, ძალიან სიმპათიური, ონუფრი არის ძალიან სიმპათიური ადამიანი თვითონ პირადად. 90 ეპისკოპოსი ექვემდებარება მას, ემორჩილება. და ეს არის რუსეთის ეკლესიის, ესე რომ ვთქვათ, დაქვემდებარებაში, თუმცა რაღაც გარკვეული დამოუკიდებლობა, დაკვირვი თვითმართველობა, რა ვიცი, თუ ესე ყალიბდება. არა, საეგზარქოსოა ეს. საეგზარქოსო უფრო აღარ იყო. ეხა აღარ არის საეგზარქოსო და თვითონ რუსეთის ეკლესიის მიერ მინიჭებული აქვს ესეთი უკრაინის მართლმადებელი ეკლესია, ესე ქვიათ. შემოკლებითა რუსულად უპც, უკრაინსკაია პრავოსლავნაა ცერკავ, ესე ქვიათ. და ამის მე უნეტარესი ონოფრე არის, რომელიც არ არის ავტოკეფალური, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ დამოკიდებულია რუსეთის პატრიარქზე, მაგრამ ძალიან ესე რომ ვთქვათ, იმდენად აღარ როგორც ადრე. თუმცა გასაგებია, რომ ეს არის რუსული ხარე იქ, რომელიც აბსოლუტურ უმრავლესობას შეადგენს რაოდენობრივად. შემდეგი რაოდენობრივად მოდის ეს ფილარეტი. ფილარეტი, რომელმაც დაირქვა უკრაინის ეკლესიის პატრიარქი. და მხოლოდ იმის შემდეგ, რაც ახლა აი ბულო პერიოდში წამოიჭრა ეს საკითხი უკრაინის ავტოკეფალიის შესახებ, გამოჩნდა კიდევ ორი ფიგურანტი, ეს არის მაკარი და ეს არის ეპიფანე. ეპიფანე არის ის, რომელიც დღეს აირჩიეს თუ დანიშნეს პირველ იერარქად კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს მიერ გამოცხადებულ ავტოკეფალურ ეკლესიაში. აი რასაც დღეს კონსტანტინოპოლის პატრიარქმა რაც მიანიჭა, აი იმისი მეთაური ხარია ეპიფანე. რაც შეეხება ფილარეტს,
ისიც მონაწილეობდა ამ არჩევნებში და მხოლოდ იმის გამო ესე შეთანხმდნენ. Ну ეს რამდენადაც მეუბნები რომ ეს ასაკოვანი ადამიანია და ნახავთ ახლა მე მინდა რომ თქვენ შეხედოთ ამ ფილარეტს თვითონ რას ლაპარაკობს. დაითანხმეს ეს ფილარეტი რომ დაირქვა სახელი საპატიო პატრიარქი. იმიტომ რომ ამ ავტოკეფალიის მინიჭებაში კიდე საპატრიარქო ტიტული არ იგულისხმებოდა და შეთანხმდნენ იმაზე რომ კონსტანტინოპოლი რომ მიენიჭებს ავტოკეფალიას ამ ახალ ავტოკეფალურ ეკლესიას პატრიარქი არ ეყოლება, საპატრიარქო ხაის პატივი არ ექნება. ზოგი არის მართლმადებელ ეკლესიებში პატრიარქი ზოგს ყავს, ზოგს არ ყავს. რაც შეეხება მირონის ხარშის უფლებას, ამაზეც მოგახსენებთ, მაგრამ ეხლა ლაპარაკია პატრიარქი და დაითანხმეს ეს გახდა საპატიო პატრიარქი. ხო და მე მინდა ეხლა თუ შეიძლება რომ ორი წუთია ზუსტად და მოვისმინოთ მისი კომენტარი ამ ფილარეტის და რუსულად, ესე იგი უკრაინულად ლაპარაკობს და რუსულად თარგმნიან. ამიტომ ორი წუთი მოვისმინოთ, მოვითმინოთ და მე მერე მოგიყვებით ზუსტად, ყოველ შეგიძლიათ შეამოწოთ მერე, არ არაფერს არ შევცვლი. გადაგითარგმნით რას ამბობს. დიახ, აი თუ შეიძლება რომ ჩავშო უკრაინსკა პრავოსლავნა ცერკვა. Если украинская православная церковь, то это означает, что все украинцы, которые живут на территории Украины, чьи в эмиграции в Европе, в Америке, или в эмиграции в Европе, Америке, Канаде, Австралии, Латинской Америке, которые входят в Киевский патриархат, то они являются нашей паствой, нашей частью. А Томас нам кажет не. А Томас нам говорит нет. Эти украинцы, которые вам принадлежали, теперь принадлежат не вам, а принадлежат теперь Константинопольскому патриархату. Украинцы за границей имеете в виду? За кордоном. За границей. Це перше. Это первое. Второе. В Томасе сказано, что мы не имеем права варить миру. Миру? Миро – это святыня, без которой не совершается таинство миропомазания. Миропомазания. Значит, якщо... Значит, если мы мира должны получать из Константинополя, из Стамбула, то значит мы зависимы. Мы по назве мы автокефалия. По названию? Мы автокефальная церковь, а в действительности мы зависим от мира, дадут нам или не дадут. Третье. Если возникают конфликтные ситуации в Украинской православной церкви, то их разрешает Константинопольский патриархат. Константинопольский патриарх. И вы не будете выполнять эти предписания, изложенные в Томасе? Да. Дай, да, гибнул. Ты там и упрек. Тушили, патарак. Если не мы, да, мы решили, что это боги, поэтому брал тайха, рацила пара каман, то есть тебе берут зален, моклет, черти, киде вертхом, и дотко винариес. Эсари, пиларети, გვარა დენისენკო, რომელსაც უკრაინის რუსეთის ეკლესიამ ანათემა გამოუცხადა და კონსტანტინოპოლის საპატრიარქომ დაუბრუნა ხარესხი, რამდენად კანონიერია ეს ალკე საკითხი, დაუბრუნა და ამას ეს არის უკრაინის ავტოკეფალური ეკლესია. ეს და ძირითადად ეხლა სამი ფიგურანტია, მესამე არ ჩანს ეს მაკარი არსა და ორია ეპიფანე და ფილარეტი. ეს ფილარეტი გამოვიდა ამ ავტოკეფალიიდან. აღარ ცნობს იმ ავტოკეფალიას. ჩვენ ვის უნდა დაუჭიროთ? ეხლა აი ძირითადად ჟურნალისტების ის არის, იცით, მე ეტი არავისგან არ მომისმენია რომ ხა გინდა თუ არა ჩვენ გავხდეთ და ხარდამჭერები. აი ხა ჩვენ მაგალითად აღიარებს თუ არა საქართველოს მართლმადებელ ეკლესია უკრაინის ავტოკეფალიას. აი ეს არის კითხვა, ხო? ვის უჭერთ ხარს? ამას, ამ ფილარეტს? ეს ფილარეტი აღარ არის მართლმადებელ ეკლესიაში. გამოვიდა განხეთქილებაში, გავიდა იმასთანაც. დარჩა იქ მარტო ის ეპიფანე. და ის ეპიფანეც დარჩა იმიტომ რომ ნუ კიდე იმ ეპიფანეზე ცალკეა ხოლმე ხა ის საკითხი რამდენად ამათ ეს განკვეთილი იყო ეს ფილარეტი. ის ეპიფანე იმა თქვია 310-ი. საერთოდ ხელდასხმაზეა ლაპარაკი. კი, ამტკიცებენ, მე წავიკითხე ყველაფერს, სხვათა შორის, რომ რამდენად არის კანონიკური ეპისკოპოსი თუ არ არის და არ არის, მე ასე მიმაჩნია, თუმცა ეს განხილვის საკითხია. მაგრამ, ნუ თქვა კონსტანტინოპოლის პატრიარქს უფლება აქვს. მე მაგაზეც
მინდა გითხრათ, რომ სერიოზული საკითხია, ესე როგორ შეიძლება ესე ხელი მიუშვირო ადამიანს და ეპისკოპოსი ხარ უთხრა, არ ყოფილა ხელდასხმა არ შემდგარა. კონსტანტინოპოლის პატრიარქს ამათვის ხელი არ დაუსხამს არავისთვის. უბრალოდ სიტყვიერად ცნო ესენი. მაგრამ დავანებოთ ამას თავი. ლაპარაკია რომ ჩვენ ახლა უკრაინის ავტოკეფალიას უჭერთ ხარს. ვის უჭერთ? ვის? ამ ფილარეტს და ფილარეტი აღარ არის იმ ეკლესიაში. ანუ ჩვენ უჭერთ ეპიფანეს ხარს. თუ აი ვის? რომელ უკრაინის მართლმადებელ თუ ავტოკეფალურ ეკლესიას? და ეს ფილარეტი რას ამბობს? რომ არ არის ეს ავტოკეფალია. მოგვატყუეს. ესეთ რამეს ამბობს. მე არ ამბობ ამას. ფილარეტი ამბობს, რომელმაც მიიღო მათგან ეს ავტოკეფალია და თulis სამ რაღაცას. მე რა აზრი მაქვს ამ სიტყვებზე? ეგ ცალკე საკითხია, მაგრამ ამ ფილარეტს როგორც პატრიარქობა ქონდა თვით გამოცხადებული, ასევე თვით ესე იგი უკრაინელების საზოგადოებრივი ყოფი უკრაინელები ყველანი მასე ქონდებარებოდნენ, ანუ რაღაც ნაწილი ხო რა თქმა უნდა. მირონს ეს თვითონ ხარშავდა და თვითონ თავისი მირონით ნათლავდა ხალხს, არ ქონდა უფლება, მაგრამ ამას აკეთებდა. და მესამე, ყველა საკითხს რაც მისე შიგნით, მის სამწყსო შიგნით, ყველა სადაო საკითხს სასულიერო პირებს შორის ყველას თვითონ წვიტავდა. და როდესაც კონსტანტინოპოლის პატრიარქმა ამას მიანიჭა, ესე იგი ეს ავტოკეფალე და შევიდა ამ ავტოკეფალურ ეკლესიაში, მერე წაიკითხა ეს ტომოსი. ესეთი რაღაცა მოხდა. და ამ ტომოსში აღმოჩნდა, რომ ვეღარ მოხაშავს მირონს და ვეღარ გაწევს ეს თავის მოძღრობას, ვეღარ გაუწევს უკრაინის ფარგლებს გარეთ ცხოვრებ უკრაინელებს და თუ რაიმე პრობლემა ექნება თავის სამღვდელოებასთან, კონსტანტინოპოლის პატრიარქმა უნდა გადაუწყვიტოს რა იქნება. და ამათქვა, რომ ვერ უცოდნულდაო, რო ტომოში ესე წერებოდა, არ მევიღებდი ამ ტომოს. აი ამაზე ლაპარაკი. იცით რა, თვითონ ტომოსის განხილვას, საფთვისმეტყველო იმას, ან იმას, ან ჩვენ ტომოს, ხო? ოღონდ აქ მინდა კიდევ ერთი ჩართვა გავაკეთო. და იცით აი, არ ვიცი ახლა ბრწყენია ამის თქმა, მაგრამ უნდა ვთქვა. ტელევიზორში ვიყავი მიწვეული, ესე იგი აღარ დავასახელებ ახლა არ და ჟურნალისტი მეკითხება, რომ წაიკითხეთ ობულბულო ეს ტომოსიო. და რას მეკითხება, იცით? შარშან ამ დროს სინოდის ხდომაზე, ანუ 2018 წლის დეკემბერში იყო სინოდის ხდომა. მე გამოვედი, სიტყვა თქვა, რომ იყო ლაპარაკი, რომ დაუჭიროთ ავტოკეფალიას ხარ თუ არ დაუჭიროთ. მე ვთქარი, როგორ დაუჭიროთ, როცა ტომოსი არ წაგვიკითხავს? და არ იყო გამოქვეყნებული მაშინ ეს ტომოსი. მერე გამოქვეყნდა, იანვარში გამოქვეყნდა ტომოსი. ჩვენ დეკემბერში ქონდა სინოდის ხდომა და ეს ყირა. ეთქობა იმ ჟურნალისტს, იმის მერე არც ტელევიზი, არ ვიცი რა უკნა, ტელევიზორი არ უყურებია თუ ჩვენთან არ უსაუბრეთ თუ რაღაცა და ის მაშინდელი მკითხა, რომ წავიკითხა თუ არა ტომოსი. გესმით რა შეასახნია? აი ამათაც არ ქონდა ტომოსი წაკითხული ამ იმას და ამათმა მიიღეს ტომოსის წაკითხვის გარეშე მიიღეს და ჩვენ ტომოსის წაკითხვის გარეშე უნდა გვეღიარებინა და არ უნდა გვეღიარებინა, ჩვენ წავიკითხეთ ეს ტომოსი და ჩვენ ამ ტომოსში ბევრი რამე არ მოგწონს. რომელიც ჩვენ გვეხება, უკრაინის ეკლესიას კი არა. ეს არის. აი მაგალითად რა გვეხება ჩვენ? ტომოსი. ჩვენ სანამ ტომოსს გამოვაქვეყნებდნენ სოფლიო პატრიარქმა, რომელიც მართლაც მე პირადად დიდი პატივისცემა მაქვს, 97 წელს პირველად ჩავედი მასთან ვესტუმრე, მიიღო თავისი ხელი საწოლი გამიშალა. საოცარი ის იყო, იცით, არაჩვეულებრივი ურთიერთობა ჰქონდა და ეხლაც ესეა, მე ძალიან დიდი პატივისცემა მას პირადად, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ უპირობოდ მისი ყველა გამონათქვამი და მისი ყველა მოქმედება უპირობოდ მივიღოთ. არ ჩემთვის და საერთოდ ესეა, ხა ჩვენ მონები არა ვართ, ესე იგი, ჩვენ ვართ თავისუფალი ადამიანები, რომელიც ქრისტიანები ვიღებთ ამ პასუხისგებლობას, ვასრულებთ ამ წესებს როგორც საკუთარი ნებით. და ამ სოფლიო პატრიარქმა მოგწერა წერილი, რომელშიც პირდაპირ არაორაზროვნად ამ ტომოსთან დაკავშირებით გთხოვა მხარდაჭერა, რომ ჩვენ ტომოსი ვაღიარებთ, რომ ტომოსი არ იყო გამოქვეყნებული. და პირდაპირ ამ წერილში წერია, რომ ის იტოვებს ექსკლუზიურ უფლებას ეკლესიის შიდა საქმეებში ჩარევის. რაც აქამდე ჩვენ არ ქონია, რაც არ ნიშნავს დამოუკიდებლობას. იცით რა, დამოუკიდებლები ვართ, მაგრამ იმას, ხო, ესე იგი ეს ამბობს, რომ მას აქვს უფლება, რომ ეკლესიის შიდა საქმეებში ჩაერიოს. და აქამდე კი ეხა შეიძლება კრებების დადგენილება მოიშველიოს ყველაფერი, მაგრამ ჩვენ აქამდე ესე არ ცხოვრობდით და მე თუ კითხავთ, ეხლაც არ შეიძლება, რომ ჩვენ ესე ვიცხოვროთ. არ შეიძლება, რომ ჩვენ რაღაცა კონფლიქტი ქონდეს ეკლესიაში, არ შეიძლება, რომ ჩვენ ეპისკოპოს აუგრძალოთ მსახურებად, ის წავიდეს მერე და კონსტანტინოპოლის პატრიარქმა, როგორც ამ ფილარეთს მიანიჭა, როგორც იმ ეპიფანეს მიანიჭა, იმ მაკარეს მიანიჭა, უცებ მიანიჭოს ჩვენ მიერ აგზავნილ ეპისკოპოს და მოვიდეს და ეს ამ პატრიარქი გახდეს ჩვენი. ან ესე იგი რაღაცა მნიშვნელოვანი დაიკავოს მდგომარეობა. ეს არ არის სწორი. და ამიტომ ჩვენ ამას ვერ დავეთანხმებით. აი ეს არის ერთადერთი რა. და მთავარი მაინც მიზეზი
არის ის, რომ რატო არ ვიღებთ ჩვენამ გადაწყვეტილებას, უჭერთ ხო თუ არა მხარს უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიას. იმიტომ რომ ეს არ არის დასტაბილურებული ეს თემა. აი აგერ სულ ახლა ხანს აი ამ ახალ ავტოკეფალურ ეკლესიაში მოხდა განხეთქილება და უფრო დიდი ნაწილი გამოეღო. მე რამდენად იყვნენ კანონიკურები ამაზე კი არ ვფიქრობ. აი ხო აღიარა სოფლიო პატრიარქმა რაღაცა შეიქმნა სხეული, ხო? აი ამ სხეულიდან განხეთქილება მოხდა და უფრო დიდი ნაწილი გამოეღო და გავიდა იმის პატრებს გარეთ და უფრო მცირე ნაწილი დარჩა. ჩვენ ახლა ის უნდა დაუჭიროთ ხარი. მაგრამ კიდევ სხვა თემა აქვს ძალიან მნიშვნელოვანი. მე მგონია რომ ეს დარეგულირდება პირადად მე ასე ვთვლი. და უფრო მეტიც ჩვენ რო ხარ რომელიმე მხარეს დააუჭიროთ ჩვენ უნდა გავამტკიცოთ და გავამყაროთ განხეთქილება მართლმადებელ სამყაროში რაც არ არის კარგი ასეთი შემთხვევა უკვე იყო ერთხელ რუსეთის მართლმადებელ ეკლესიასა და მსოფლიო საპატრიარქოს შორის იყო სერიოზული დაპირისპირება ესტონეთთან დაკავშირებით რამდენიმე წლის წინ და რუსეთის პატრიარქი ესევე ზუსტად როგორც დღეს გაწყვიტა ეს ეგრეთ წოდებული ევქარისტიული კავშირი იყო ესეც დასაზუსტებელი ეს ტერმინები ყოფილი და არიხსენებდა მსოფლიო პატრიარქს. მერე შერიგდნენ, მოილაპარაკეს. ეხლა დალაგდა ეგ სიტუაცია, რამდენად დალაგდა კიდე ცალკე საკითხი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იხსენებდნენ ერთმანეთს. ეხლა ეს ახალი თემა გაჩნდა. მე რატომ ხოთ გონია, რომ დალაგდება ადრე თუ გვიან ეს საკითხი და ამიტომ მე მხოლოდ ერთ რამეს ვამბობ. არ ვამბობ, რომ აღიაროთ, არ ვამბობ, რომ არ აღიაროთ, დავიცადოთ. არაფერი საჩქარო არ არის. მოიხოთ. ეს ისეთი საკითხია, რომ დაცდა აქ არის აუცილებელი. კონსტანტინოპოლის საპატრიარქო დღემდე იცდის ჩვენთან დაკავშირებით. აი ჩვენ ხო აღიარა, კი არ მოგვანიჭა კონსტანტინოპოლმა ავტოკეფალია. აღიარა 1990 წელს. ძველთაგან ჩვენი ისაა. აღიარა ის რომ მირონის ხარშვის უფლება გვაქვს, აღიარა ის რომ პატრიარქის თაცაკე გადაწყვეტილებები იყო ეს. ერთიანად კი არ იყო. მარტო ავტოკეფალია არნიშნავს, მირონის ხარშვას არნიშნავს პატრიარქობას, მაგრამ ეს ყველაფერი აღიარა. უფრო ერთი საკითხი არის, დარჩა რაც არ უღიარები, ეს არის დიპტიქი, დიპტიკი, ანუ პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, როგორ მიიხსენება ეს? აი იქ ჩვენი ადგილი არის ჯერ კიდევ სადავო. ეკლესიების ნაწილი გვიხსენებს ჩვენ მეექვსე ადგილას და ნაწილი გვიხსენებს დიპტიქის ბოლოში. მათ შორის კონსტანტინოპოლის საპატრიარქო. ხო და ვერ ღებულობს ამ გადაწყვეტილებას. რაღაცა პრობლემებია იქ რუმინეთს ეკლესიასთან დაკავშირებით, ისინი ბოლო ადგილს აღმოჩნდებიან თუ ჩვენ თქვათ ესე იგი ჩვენ ადგილს დავიკავებთ. რამდენად ეს ჩვენი ადგილია, იმიტომ რომ ჩვენ წესით მეხუთე ადგილი გვეკუთვნის და არა მეექვსე რუსეთის მერე და ჩვენ შევთავაზეთ კონსტანტინოპოლს ეს და რაღაცა ახლა რა მოკლედ ახლა ის შორსაგვიყვანს ეს საკითხები, მაგრამ დაცდა ამ შემთხვევაში არის ყველაზე სწორი გადაწყვეტილება. და ყოველ შემთხვევაში ის რასაც თვითონ არაკეთებს თქვენ ერთიანად გთხოვთ ესე მიიღო და ესე არ არის და თუ შეიძლება აი ამ შემთხვევაში მე უფრო აი ხაზი მინდა გავუსვა იმას რომ თქვენ რაღაც თქვენ წორ და მართალ პოზიციაზე დგახართ საპატრიარქო თვითონ დგას ამ შემთხვევას აწერენ რუსეთს და ბევრი ადამიანი სარგებლობს ამით რომ აი რუსეთსაც იგივე აი ანუ თქვენი პოზიციები რაღაცნაირად ემთხვევა ისე რომ ანუ ფაქტურადა იყენებენ ადამიანები რაღაც პოლიტიზირებული ადამიანები და რაღაც ტელევიზიები რომელიც რაღაცა საშინელი ტელევიზიები თავის საშინელი წოდნით და მიმართულებით იყენებენ იმას რომ ჩვენ ვითომ ვიღაცა გმართავს და ჩვენ ვითომ ესეთი დამოუკიდებლები არ ვარ და რაც მათ უნდათ იმას ვაკეთებთ. აი შემთხვევაში ამას როგორ ახსნით იმიტომ რომ ფაქტია რომ თქვენ რაც ისაუბრეთ ეს ნებისმიერ ჩვენი მტერი იქნება თუ არ იქნება ფაქტობრივად ერთ აზზე ვიქნებით იმიტომ რომ თუ ისინიც იქნებიან ამაზე თქვენ რაც ისაუბრეთ ხო ამას სამწუხაროდ ჩემდა ძალიან ცუდი არის რომ ემხრობა ძალიან ბევრი ეპისკოპოსი სინოდისთან ჩვენი და რატო და რა რით ვერ მოვილაპარაკეთ რომ ერთიანი აზრი იყოს და ყოველთვის არ იყოს ის რომ სამი ამბობს ამას რო ამბობს იმას იმიტომ რომ მე ნახე ის ჩართვები იყო რაღაცები რამოდენიმე ეპისკოპოსი ამბობენ რამოდენიმე ეპისკოპოსმა დაწერა ღიად რომ ეს უნდა გვიხაროდეს რომ უკრაინასთანში ესეთი რაღაცა ხდება და ჩვენ ბოროტები ვართ ვინც ვერ ხარობთ ამით და ასე შემდეგ. აი შემთხვევაში რატომ ხდება ჩვენში თვითონ რატო ალაგდება იმიტომ რომ მე სულ არ მიკვირს ის რომ სიტყვაზე რუსეთი და ისინი ვერ აგვარებენ ერთმანეთში იმიტომ რომ ჩვენ თვითონ აგერა სულ რამდენი ადამიანი ვარ და ერთმანეთში აქ ვერ გვარდები ზოგმა სასულ ევროპიერები გაგზავნა იქ ის აღიარა ზოგმა ის იყო ხო ეს შემთხვევები ხო ფაქტია და ზოგი სასულ ევროპიერი ისე ფიქრობს ზოგი ესე ფიქრობს ზოგი ამბობს საერთოდ საპატრიარქოს ჩვენსაც ადანაშაულებს ჩვენ საერთოდ მე 1000 ხარისხოვანი პრობლემაა და პირველი რატომ უნდა იდგეს ჩვენ
ჩვენთან, არ ვიცი ეს, მაგრამ ნუ დაგვიღეთ ეს პირველ თემათან, რა შუაშია საერთოდ ჩვენთან, არ ვიცი, მაგრამ კაი არის შუაში, მაგრამ ჩვენში რატო არის განხეთქილება? მე მაპატიონ იმათმა, რა ვინც არიან, ეხა ბერთან მეგობრობ, მაგრამ რაღაცა ძალიან სასწაული აზრები მოვისმინე, მაგრამ რაც მიყვის ძალიან. და ეხა თქვენ გიყვით, რომ რაღაცა იმათ მოგწერა თქვენ და ჩვენები გაძალებდნენ და იმათმა რომ მოგწერონ, სულ არ არის გასაკვირი, ხო? თუ შეიძლება მე უფრო, აი ამასთან დაკავშირებით, ან რა შეიძლება რომ ამე ზომები მიიღოთ, რომ ყველა ერთიანი აზრი რო იყოს, ხო ხდები? მაგაზეც მოგახსენეთ, მაგრამ პირველ რიგში ისევ რუსული ეკლესიის გავლენაზე მინდა ვილაპარაკო. დიახ. ეცით რა? ვინ როგორ შეხედავს ესე და რუსეთი არსებობს? რუსეთის მართლმადებელი ეკლესია საკმაოდ ძლიერი სხეულია მართლმადებელ სამყაროში და საყრდენია, ეს ფაქტია. გარდა ამისა, კიდევ მეორე ფაქტი მინდა დაგესახელოთ, რომ რუსეთი ეს ვებერთელა იმპერია, თავისი ყველა იმპერიული თავისი დადებითი და უარყოფითი, შეიძლება ჩვენთვის უფრო მეტი უარყოფითი თვისებებით არსებობს და ისე მოხდა რაღაცნაირად, აი ჩვენ გვინდოდა ეს, არ გვინდოდა, არავის არ უკითხავს, ჩვენ სახელმწიფო საზღვარი გვაქვს რუსეთთან. სახელმწიფო საზღვარი ინგლისთან არა გვაქვს, საფრანგეთთან არა გვაქვს, ავსტრალიასთან არა გვაქვს და რუსეთთან გვაქვს. სამწუხაროდ თურქეთანაც გვაქვს. რუსეთთანაც გვაქვს სახელმწიფო საზღვარი და ეს ფაქტია. და შესაბამისად ამ ფაქტს თავისი კომენტარი ჭირდება, თავისი შესწორებები შემოაქვს. ორიაზე არ შეიძლება მეზობელთან ურთიერთობა არ კონდეს. მე მაგალითად პირადად მომწონს და ვემხრობი ყველანაირად, რომ ჩვენ დიპლომატიური ურთიერთობა შეჩერებული გვაქვს რუსეთთან. და იმიტომ რომ დიდი ზიანი მივიღეთ ჩვენ ამ ქვეყნისგან და მე აი პირდაპირ ეთერში ვაცხადებ, რაც არ უნდა ახლა კუდი მოაბას ვიღაცა, მე ასე ვთვლი, რომ ის რომ 20% დღეს ოკუპირებული ტერიტორია რუსეთის სახელმწიფოს მიერ, ამას მე რუსეთში რო ცავარ მაშინაც ვამბობ, აქაც ვამბობ და არასოდეს ამას აზრი, სხვა აზრი მე და სხვა სიტყვა არასოდეს არ გამომიყენებია ამის აღსანიშნავად. და კიდევ ერთ რამეს დავამატებ. მე ვთვლი პირადად, პირადად მე ვთვლი, როგორც ეკლესიურ ცნობიერებას ვეხდნობი, სოფლიო კრებების გადაწყვეტილებებს და ვთვლი, რომ აი ასეთნაირი ფორმულირებას ვიტყვი ხარ, ასე ვხრობ. რუსეთის, კი არა, უკრაინის სახელმწიფო არის შემდგარი სახელმწიფო. ეხლა მე ამას იმიტომ ამბობ, რომ აფხაზეთისგან განვასხვაო, ნახეთ, იმიტომ რომ ერთი იგივე საფრთხის წინაშე ვართ ეხლა ჩვენ. უკრაინის სახელმწიფო არის შემდგარი. მრავალი ათეული წელია ეს სახელმწიფო არსებობს, მრავალი ასეული წელი არ არის და მრავალი ათეული წელი კი არის. და მე არ გამიგია თუ გამისწორებთ კი ბატონო, სოფლიოში თუ არსებობს ქვეყანა, რომელიც არცნობს უკრაინას როგორც სახელმწიფოს. მე ესეთი რამ არ გამიგია. ძირითადად უკრაინის სახელმწიფოს ცნობს მთელი მსოფლიო. მაგრამ არა, მაგრამ ურთიერთობა ხო? არა, ურთიერთობა კონდეს, უბრალოდ მე ვიძახი, რომ ეს არის ლეგიტიმური სახელმწიფო, რომელსაც ცნობს, მის ლეგიტიმაცია არის აღიარებული. ეს ერთი და მეორე. ისტორიულად ცნობილია, რომ ამ მიწაზე, კერძოდ კიევში იყო ჩასული მოციქული 12-დან 1. აი ამ ორ არგუმენტზე დაყრდნობით უკრაინის სახელმწიფოს აქვს უფლება ქონდეს ავტოკეფალური ეკლესია. და ორი აზრი არ არის ამას. აქვს ამის უფლება. როგორ ექნება ეს, რომ ვინმე ანიჭებს ეს ძალკე საკითხი, მაგრამ მე ვიძახი, რომ აქვს უფლება. თუ არის სახელმწიფო, რომელსაც სადაც მოციქულს უხადაგია, მაგრამ არცნობს იმას თელი მსოფლიო, იმას არ აქვს უფლება, რომ ქონდეს ავტოკეფალური ეკლესია. ეხა აფხაზეთი მოქმედებობაში. თუმცა ძალიან დიდი საფრთხის წინაშე ვდგევართ ჩვენ თუ ამ პრინციპებს გავყვებით და თუ ასეთნაირად, ესე იგი, ჩვენ ვიმსჯელებ და რაღაც არგუმენტებს მოვნახავთ, რომ ვთქვათ, ვისი ვინ არის დედა ეკლესია აფხაზეთისთვის, ჩვენ ვართ, მაგრამ უცებ ვიღაცამ შეიძლება გუთხრას, რომ კონსტანტინოპოლია, ვთქვათ. და კონსტანტინოპოლმა შეიძლება უცებ აფხაზეთს მიენიჭოს ავტოკეფალია. არ ვიცი, ხო გეუბნებით, ამაზე ხა არ არის ლაპარაკი. ჩვენ ვიძახი ვერო, ჩვენ ვერ ვიქნებით ორი სტანდარტი, ორმაგი ვერ გვიქნება. ჩვენ ერთი პრინციპით უნდა ვიმოქმედოთ და უნდა ვიცოდეთ რა შემთხვევაში როგორ რას ვაღიარებთ. აი ჩემი ეს აზრი, მინდა გითხრათ, რომ რუსეთში ძალიან დიდი კრიტიკის ქვეშ არის. ბევრმა ადამიანმა, ვისაც ვიცნობდა, მქონდა ურთიერთობა, მითხრეს, რომ ეს არის ანტირუსული აზრი. მიუხედავად ამისა, მე ამ აზრზე ვარ მაინც. და ეს არნიშნავს იმას, რომ მე ვარან არ ვარ რუსული ეკლესიის გავლენის ქვეშ, მაგრამ ცხადია, რომ ვითვალისწინებ მე თვითონ პირადად. რა შეეხება ახლა სხვა ეპისკოპოსებს, რომლებიც ჩვენთან არიან სინოდში, ხო? დიახ. მადლობა ღმერთს, რომ ამდენი ვართ და მადლობა ღმერთს, გიორგი, რომ ჩვენ განსხვავებული აზრი გაგვაჩნია. ცოცხალი ადამიანები ვართ. და ჩვენთან არიან სინოდში ისინი, დოქტორები ისეთი, თქვათ 1, 2, 3, 4, ვინც
პოზიტიურად არის განწყობილი და ვინც რაღაც გარკვეული განცხადებებიც უკვე გააკეთა უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიის აღიარებისას. იცით რა, მათთანაც საინტერესოა საუბარი, რას გულისხმობენ ვისაუბრე, რა თქმა უნდა. მათთანაც საინტერესოა საუბარი, რას გულისხმობენ ავტოკეფალი, მაგრამ აი ხა ერთი რამე მინდა გითხრათ. ესეც არ ვიცი, იცით თუ არა ჩვენმა მაყურებელმა ზუსტად. სათოთ კარგია რომ ერთერთი კარგად გავიცნოთ. სასულიერო პირებმა და ერის ადამიანებმა და ქრისტიანებმა და არაქრისტიანებმა სხვათა შორის ცეთ ერთმანეთს პატივი და გავერკვეთ სიტუაციაში. ჩვენთან წმინდა სინოდის კრებაზე არის ესეთი წესი. როდესაც რაიმე საკითხი განიხილება და ამ საკითხზე არის ასრთა სხვადასხვაობა, ყველა ეპისკოპოს ეძლევა, რა თქმა უნდა, ნორმალური ლექსიკით და ნორმალური წესების დაცვით გამოთქვას თავისი აზრი ყველა საკამის უფლება, რაც არ უნდა ეს აზრი იყოს განსხვავებული. გამოთქვამს, მერე კიდე სხვა გამოთქვამს, მერე ის იმას უპასუხებს, ხანდახან ხმამაღალი საუბარი გვაქვს ხოლმე ერთმანეთთან, კამათობთ, თუმცა ეს დახურულ სივრცეში ხდება და ამის გარეთ გამოტანა არ არის სწორი, ჩვენ კამათობთ და ბოლოს ესეთი წესი გვაქვს. კენჭის ხრა ხდება და რაოდენობა და ყოფილი შემთხვევები ყოფილა სრული პასუხისგებლობით გეუბნები. ყოფილა შემთხვევები, როდესაც კათოლიკოს პატრიარქის აზრს ამ კენჭისყრაზე არ გაუმარჯვია. ან გაუმარჯვია, მაგრამ კამათი ყოფილა, რომ აი რამდენმა მისახმა კი, რამდენმა არა, მაგრამ ხმათა უმრავლესობით რომ გადაწყდება ეს საკითხი. ჩვენ გვაქვს ესეთი შეთანხმება, რომ ოქმს ყველა აწერს ხელს, ვინც იყო თანახმა და ვინც არ იყო თანახმა. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ხმათა უმრავლესობით მივიღებთ და მე ყველა პასუხს ვაგებთ ამ გადაწყვეტილებას. რა შეეხება უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიას, თუ ეს როდესმე ჯერჯერობით ეს კენჭისყრაზე არ დამდგარა ეს საკითხი, იმიტომ რომ ჯერჯერობით ის რო ეხა ვიღაცა თქოს რომ სასწრაფოდ მივიწე, ასეთი რამე არ არის. შეიძლება ის თulis რო კი კარგია, ოღონდ ის რო ეხლა უნდა მივიწე, თქვა, მე მგონია რომ ყველანი ერთ აზრზე ვართ. ესე მგონია. და ნუ ყოველ შემთხვევაში აქამდე ესე იყო. შემდეგ სინოდის ფორმაზე კიდე თუ იქნება მსჯელობა ვიმსჯელებთ. ოღონდ რასაც გადავწყვიტავთ, აი თუ გადაწყდება მაგალითად რომ ხმას ვაძლევთ ავტოკეფალიას, მე მოვა, მე ხა ამ წუთას ვთვლი რომ ეს არ არის სწორი ამის მიღება ამ გადაწყვეტილების, მაგრამ მოვაწერ ხელს და დავეთანხმები ეკლესიის სისავსეს და ვაგებ ამ გადაწყვეტილებას პასუხს ისევე როგორც ყველა მდგომთავარი ესევე მოიქცევა. ეს არის წმინდა სინოდი, ეს არის ჩვენი ერთულოვნება, ეს არის ჩვენი, რა ვიცი, რა ვთქვათ, ქრისტიანული ქრისტეს მიერ ძმობა ამაში მდგომარეობს. ეხ დიდი მადლობა და მე ისე უსურვებდი უკრაინას რომ ავტოკეფალი კონდეს მართლა იმსახურებს ეს და ისა რო ქვია რაღაც გარკვეული დროის მერე ალბათ ექნება კიდევაც ხო? ნუ საეკლესიო კანონების მიხედვით მას აქვს უფლება რომ კონდეს ავტოკეფალია. ოღონდ რას ნიშნავს ეს ავტოკეფალია? რამდენად ეს ავტოკეფალია? ვთქვათ სიტყვა რას ნიშნავს ხო? რაღაცა ნუ ეს უკვე ესეთი მსჯელობის საკითხია და კიდევ ერთი რაც ნამდვილად ამ საკითხთან დაკავშირებით გასათვალისწინებელია რომ აი როგორც ახლა სინოდის შესახებ მოგიყევით. ზოგადად ჩვენს ეკლესიაში, მართლმადიდებელ ეკლესიაში მთავარი პრინციპი არის კონსენსუსის პრინციპი. კი ვიმსჯელებთ, კი რაღაც, მაგრამ უნდა შევთანხმდეთ ჯერ და მერე უნდა გამოვაქვეყნოთ ეს გადაწყვეტილება და კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს წარმოადგენლები რო იყვნენ ჩამოსული ჩვენთან ამ საკითხზე მსჯელობისას, ჩვენ ჩვენი აზრი უთხარეთ და უთხარეთ რომ უნდა შევთანხმდეთ ყველა ერთად და მე უნდა მიენიჭოს. სამწუხაროდ ეს ესე არ მოხდა და ეს კონსენსუსი არ არის. და სხვათა შორის. დიახ. კონსენსუსი არ არის იმ ეკლესიების შიგნითაც კი, ვინც აღიარა ფორმალურად უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალია. ეს არის ორი ეკლესია მხოლოდ, ეს არის ალექსანდრიის საპატრიარქო და ეს არის ეგრეთ წოდებული ელადის ეკლესია. საპატრიარქო არ არის, იმას მთავარ ეპისკოპოსი მართავს. მაგრამ ელადის ეკლესია დაასწრო ყველას და რაც ასევე ჩემი აზრით არაკორექტულია, იმიტომ რომ რიგი არსებობს და თანდათანობით ანტიოქიამ უნდა გამოთქვას თავისი აზრი, იერუსალიმმა უნდა გამოთქვას თავისი აზრი. მერე ჩვენი რიგიც მოვა ჩვენი აზრით, ოღონდ კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს აზრით, მეცხრე ადგილზე ვარ სადღაცა. რუმინეთი, სერბეთი, ბულგარეთი, ჩვენ წინ ვინც არის კონსტანტინოპოლის დიპტიკით. ხო და აი ამ ბერძნებმა რომ გამოთქვეს ეს აზრი და აღიარეს, გაიყო ეს ეკლესია. მიუხედავად იმისა რომ აღიარეს, მათ შორის არიან მდგომთავრები, რომლებმაც ეს არ მიიღეს. მათ შორის არის მაგალითად კორფუ, ძალიან დიდი ნაწილია და მნიშვნელოვანი კორფუს წმინდა სპირიდონის სამშობლოა და კორფუს მთავარეპისკოპოსი არ ეთანხმება მაგალითად ამას.
Да, асе, асе შემდეგ. Александрияშიც, Александрის ეკლესიაშიც არის ზიარას მეორე ეპისკოპოსი. ამას რას ნიშნავს იცით? კორფუზე ეპიფანე ვერ ჩავა სტუმრად მაგალითად. აი ვერ ჩავა ეპიფანე, უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიის, ავტოკეფალიის ეკლესიის მეთაური, კორფუზე ოფიციალურ ვიზიტ ვერ ჩავა, იმიტომ რომ კორფუს თავ ეპისკოპოსი არ მიიღებს. Да усиамоно фактия. Гесмит ეხა რომ ჩვენ აღიაროთ და ვთქვათ რომელიღაც ეპარქიაში მაგალითად უარი უთხან ეპიფანეს ჩამოსვლაზე, ესეც კანონიერი უფლება. Ну, რა ვიცი, რთული თემაა, მოკლედ და ვიძახი დავიცადოთ. ძალიან დიდი მადლობა. ხო, თან რაღაცნაირად ეს ეს ხალხი რაღაცნაირად მეწოდება კიდევაც იმამოში, რაღაცნაირად ომი არის ეხლა და ხო ორივეს პატრიარქი რუსეთის პატრიარქიც და სიტყვაზე უკრაინის პატრიარქი არის რუსეთის პატრიარქი და ერთი სიტყვა არ უთქვამს, იქაც მისი შვილები იყვდებიან და ძალიან გული მწყდება, რომ ესეთი სიტყვაზე ესეთი იმის ქვეშ არიან და დამოუკიდებლები რო იყვნენ, ბევრად კარგი იქნება, ხო, მაგრამ ნუ რას ვიზამთ, ხო, ესეთ დროის ფაქტორია და რაღაცა ვიჩაგრებთ, მაგრამ შემდეგში ყველაფერი იქნება კარგად, რა და თუ შეიძლება შემდეგ თემაზე რო გადავიდეთ, მე უფერო აი ეს ჩვენთვის რატო არის მნიშვნელოვანი ეს თემა, წამოწიეს წინ და საერთოდ უნიშნელო თემა წინ დაგვიდეს, ისე რომ თითქოს რაღაცა გაბერეს და აი ჩვენ თუ ეს არ გავაკეთეთ, იმიტომ რომ ბევრად მეტი საკითხები არის საქართველოს ეკლესიაში, რაც ყურად აღებია და ამ დროს საერთოდ არავის არ ახსოვს ეს ყველაფერი. ამ შემთხვევაში აი რა საკითხები არის მე უფრო თუ შეიძლება და რაზე უნდა ვიმსჯელო და რა უნდა იყოს ჩვენი ხედვისაგანი მთავარი რომ აი ამ რაღაცა წვრილმანებმა არ მოგწყვიტოს. წვრილმანებმა შეიძლება ვიღაცისათვის მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩვენთვის საერთოდ არ არის იმდენად მნიშვნელოვანი ეს თემა ახლა, იმიტომ რომ იქამდე ძალიან ბევრი რამე თემა გვაქვს ისეთი გადასახედი, რაც შეიძლება ეს იყოს 1000-ე თემა იყოს ჩვენთვის და ამ შემთხვევაში ჩვენთვის მნიშვნელოვანი რა უნდა იყოს, თუ შეიძლება, იმიტომ რომ ამ ჭორავობა უკვე დაღალა ეკლესია, ხალხიც დაიღალა, იმიტომ რომ ვიღაცა საერთოდ რო არ ერკვევენის ადამიანები, რატო კეფალიაზე ლაპარაკობენ, იქ რაღაცა უკრაინა, იქ ისა ისე და დაღლილია ხალხი. ადამიანები არიან, თქვენ რო წეღან ახსენეთ, რომ მივედითო და ახალი წელი მიულოცეთო და შიოდათო და სულ არ ეახალწლებოდაო და იქამდე გამოგვეკვებაო, ხო? ჯობდაო, ვიდრე იქ რაღაცა მილოცვები დაგვეწყო. აი ამ შემთხვევაში ამ ადამიანებს არ შეიძლება უცხად, იმიტომ რომ ბევრს ეხა ჩინურია და აქედან შეიძლება უნდა რომ მე უფრო მკითხა, საიქნება ალოცვა წავიკითხო, რა უკნა რომ გადავრჩე. თუ შეიძლება მე უფრო ამასთან დაკავშირებით. Ну, პირველ რიგში მიდაგითხრათ, რომ ისე ამ უკრაინის ეკლესიაზე რო ვთქვათ, ცით არავინ არ გვეკითხება ჩვენ ვაღიარებ თუ არა, კითხა და ხო გადაჭერა სოფლიო პატრიარქმა შარშან დეკემბერში, როდესაც აპირებდა ამ ტომოსის გამოქვეყნებას და თავისი დამოკიდებულება თავისი აზრი წერილობით გვაცნობა. იმის მერე მე არ გამიგია რომ მას რაიმე შეკითხვა დაესვას. კი, შეიძლება უნდა რომ აღიაროთ, მაგრამ ნუ რაღაც გარკვეული თავაზიანობა, გარკვეული არსებობს დელიკატურობა და რაღაც ესე და ერთადერთი ვინც ამ საკითხს აყენებს, მე ჩემ რაც გამიგია, ეს არის ჟურნალისტები, თუნდაც არ ვიცი რატო, ვთქვათ, ან დავალება აქვს თუ ან რა ვიცი რატო აინტერესებთ ესე, რატო არის ეს საკითხი ასეთი მწვავე? არ არის სინამდვილეში ასეთი მწვავე ეს საკითხი და თვითონ უკრაინაშიც არ არის ასეთი მწვავე, იმიტომ რომ კიდე არ ვიცი ერთი თემა არის რომელიც არ მithkoms, ეს არის რომ ეს უფრო მეტად პოლიტიკური გადაწყვეტილება იყო ვიდრე საფრთხისმეტყველო და სამწუხაროდ ეს იყო წინა საარჩევნო კამპანია ყოფილი პრეზიდენტის, რომელსაც რატომღაც ეგონა რომ თუ ავტოკეფალიას მიიღებდა და ძალიან მოინდომა რომ ყოფილიყო, რომ ის კიდე შემდეგ ვადაზე გახდებოდა პრეზიდენტი, ეს ვერ მოხდა და ეს წინასწარ იცოდნენ ყველამ, რომ მიუხედავად ამისა ის ვერ გამოიმარჯვებდა, იმიტომ რომ ნუ რაღაც ხო და ასე რომ დამთავრდა ეს საკითხი, არ არის ასეთი აქტუალური, არსად არ არის ეს აქტუალური. ხო, ასეთი ყოველთვის არის აქტუალური, როგორ არ არის, მაგრამ პირველი ხარისხის, ესე იგი, მით უმეტეს საქართველოს შეხეს, რატო არ გაუგებარია სრულებით არ არის სინამდვილეში. რაც შეეხება იმას თუ რა არის დღეს აქტუალური და რა ვიცი ხა, რა თქმა უნდა ეს ესე ადვილი არ არის ამის განსაზღვრა. აქ არის ერთი ამ კითხვაზე რომ პასუხი გავცეთ, ორი სხვადასხვა კუთხით შეიძლება მსჯელობა. ეს ამ კითხვაზე უპასუხოთ მორწმუნე ადამიანებს, ეკლესიის მრევლს. თუ რაღაცნაირად ზოგადად საზოგადოებას გავცეთ პასუხი ეკლესიის პრიორიტეტების შესახებ. მე რა თქმა უნდა ჩვენს მორწმუნეებს მიმართავ, მე მაქვს ამის უფლება რომ მორწმუნეებს მიმართო. რა თქმა უნდა, უფლება მაქვს რომ ქრისტიან ქვეყანას მიმართო, მაგრამ ნუ მაინც როგორც ინდივიდუალურად რა იქნება. მაგრამ ძირითადად მორწმუნე ადამიანებს. ჩვენ სხვათაშორის ამას წინათ გონდა საუბარი მის უწმინდესობასთან. აი მე გახლავართ მისის და ევანგელიზაციის განყოფილების თავმჯდომარის მოადგილე. ერთადერთი განყოფილება საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაში, რომელსაც ორი მდელთავარი ყავს დაარსების დღიდან 1991 წელს დაარსდა ეს განყოფილება და მეუფე დანიელი ჭიათურისა საჩხერის მიტროპოლიტი არის მისი ხელმძღვანელი, მე ვარ მისი მოადგილე.
Огонт, დაარსების დღიდან ესე იყო და ესევე დღემდე, ესე იგი ორი ადამიანი ვართ, ორი ეპისკოპოსი, იმიტომ რომ უმნიშვნელოვანესი თემა არის ქადაგების თემა, ანუ ქრისტიანობის გატანის, ესე რომ ვთქვათ, გატანა, რას ქადაგება ნიშნავს, მისიონერობა, რომ ეკლესიის ფარგლებს გარეთ, ანუ იმათვის, ვინც დღეს ართვლის ეკლესიის აქტიურ წევრად თავს, აი იმათ რა შეიძლება შევთავაზოთ. როგორ მოვიზიდოთ ხალხი ეკლესიაში და ამას რა თქონდა, ესე იგი ჩვენ საუბარი კათოლიკოს პატრიარქთან, ჩვენ ჩვენი ხედვა ჩამოვაყალიბეთ, ვესაუბრეთ და მან კი აი ასეთი ძალიან საინტერესო რამ გითხრა და მე მინდა ვისარგებლო შეხედვით და ორი სიტყვით მოგიყვეთ ამის შესახებ. ესე იგი ესეთი რამ თქვა, რომ ჩვენ უნდა შევქმნათ ჯგუფები, რომლებიც მოიძიებენ ერთის ხრევ. ესე იგი ესეთი არაჩვეულებრივი მაგალითი მოგიყვა, აი შევწყვიტავე ხა ჯერ იმ მაგალითს მოგიყვებით. მოგიყვა მაგალითი 12 წლის ბიჭი იყო, რომელიც ვიდეოდა დაჭრილებთან საავადმყოფოში. ცნობილი ამბავია და არაფერი ამბავს არ ქონდა, არც მატერიალურად არ ეხმარებოდა, ვიდეოდა და ახარებდა. აი რაღაც კარგ სიტყვას ეუბნებოდა, რომ მალე გამოჯანმრთელდებით რაღაც და როდესაც არ მიდიოდა ეს ბიჭი რაღაც მიზეზის გამო, დეპრესია ეწყებოდა თან და დაჭრილებს. ხო, აი სიტყვა რა, ეცით ამას. ხო და ჩვენ ამას ვაკეთებდით, მაგრამ აი ეს უნდა გაძლიერდეს. რომ ესე იგი ესეთი ლოცვა-კურთხევა უნდა მიიღოს ყველა სამრევლო, რომ მოიძიოს ერთის ხრევ ერთია საავადმყოფო და მეორეა, რომ ესეთი ადამიანები ცხოვრობენ ხანდახან სიმარტოვეში, სახლებში. ხო და აი ჩვენ ესე იგი ეხლა ვიწყებთ ძალიან მასშტაბურად, ესე რომ ვთქვათ, უნდა დავიწყოთ ამ საქმის ორგანიზაცია, რომ ყველა სამრევლოს უნდა დაევალოს, რომ მისი ტაძრის გარშემო, ნუ ხელისუფლების დახმარებით მოიპოვონ სიები აი ამ გაჭირებული ადამიანების, რომლებიც შეიძლება არ არიან მარტოები ოჯახში, ლოგინათ არის ჩავარდნილი ან რაღაც უჭირთ და ასევე ესე იგი სრულიად ყურადღებას ხანდახან მარტო ხელა ესეთი ადამიანი ჩავარდნილი, ასეთი შემთხვევა ჩვენ ბევრი ქონდა. მივიდეთ და დაველაპარაკოთ მაინც, ეს აქედან უნდა დაიწყოს, ესე იგი და ასევე საავადმყოფოებში სიარული და ხალხის გამხნევება. კეთილი სიტყვის ხმა, ამათ ეწოდებათ პატრიარქმა სახელი მოუფიქრა, მახარებლები. მახარებლები, რომლებიც სიხარულს მიიტან. მე ერთ მაგალითს მოგიყვებით უბრალოდ. მე თვითონ, როდესაც ჯერ კიდე მრევლის წევრი ვიყავი, ეს ახალი კურთხევა კი არ არის პატრიარქს, მაგრამ აი ხოლმე აი აქტუალობას აქვს მნიშვნელობა, აი რა უფრო აქტუალური. მე დავდიოდი ერთ მოხუცებულ ადამიანთან, ესეთი ჯგუფი ყავდა, 8 ადამიანი, ესე იგი შეესდგებოდა 8 ადამიანისგან ჯგუფი და ყოველ დღე, ესე იგი განაწილებული ჰქონდა. ჩემი დღე იყო პარასკევი და ამ ხალბატონთან ანერქო სახელად, ესე იგი არჩეულებრივი ადამიანი იყო, ძალიან საინტერესო ცხოვრება ჰქონდა გავლენა, მაგრამ ისე მოხდა, რომ ჩავარდა ლოგინად, აღარავინ აღარ დარჩა ცოცხალი ახლობელი და ეს ქალი იწვა, ნუ რაღაც საშინო დღეში იყო, ვერბანაობდა რაღაცა და ჩვენმა მრევლის ნაწილმა მოკლედ დავიწყეთ ყოველდღიური სიარული, მე დავდიოდი პარასკევით. ესე იგი ეს ქალი გარდაიცვალა, რა თქმა უნდა, ადრე თუ გვიან, მაგრამ ესე იგი ეს ქალი ამ ქალმა დაიწყო მეორე სიცოცხლე და ესეთი ფაქტი მოხდა, მინდა ეს გითხრათ. ერთხელ მივდივარ ერთ პარასკევს და ნუ ის იყო შორს მაღლა ცხოვრობდა სემიონოვკას ეძახიან იმ ადგილს, ესე იგი ძალიან მაღლა და ნუ ავტობუს ველოდები რომელი წელია, ეს ალბათ არის 88 წელი, 89 და ნუ ეს ავტობუსი სანამ აღოღდება, ვდგავარ ახლა ველოდები კოლმეურის მოედანზე და ვიფიქრე რომ ყვავილებს წავუღებდი და სამი მიხალკი უკიდე და მიუტანე საჩუქრად. ჩამადებინა ბოთლში, ჩვეულებრივი დისბოთლები იყო, წყალი ჩავასხით, არ ვაჭარბებ ახლა რასაც გეტყვით. სამი თვე ეს მიხაკები არ დაჭკნა. მე არ ვიცი ამ ხალხმა რა, ისე ელაპარაკებოდა ისეთი სიყვარულით. იცით, ეს იყო ჩვენთვის ისეთი საინტერესო, ისეთი აი ახალი ამბავი იყო რაღაცა. ახლა მიხაკი იყიდეთ, ჩადებით ხოლმე, შეხედეთ რამდენად დაძლებს რა და სამი თვე არ დამჭკნა რა ეს მიხაკები. აი ესეთი, აი მასზეა ლაპარაკი, აი ეს არის პრიორიტეტი ჩემი აზრით. ძალიან ძველი პატრიარქის და ესეთი ეკლესია ინატრება ხალხს და ამაზე უკეთესიც არის, უბრალოდ ჩვენ ზოგ აი ეს მომენტი თუ აღდგება ისე ის ხალხი, ვისაც ინატრება, ამ ინატრებისა, იმიტომ რომ ერთი პერიოდი იყო, რომ ეკლესიაში ეს ხალხი მოვიდნენ, ძალიან ბევრი ადამიანი მოვიდა და აი ამით იყვნენ გახარებული და კიდე გვინდა რომ ახალი თაობა რომ მოვიდეს და აი ამ ახალ თაობას კიდე აი მას ჩავაკეთებთ. ესე ვცხოვრობ ჩვენ, ოღონდ აი თქვენ გეხებათ ეს პირდაპირ როგორც წარმომადგენელს მასმედიის და კიდე სხვა ჟურნალისტებს. ჩვენ კი ვაკეთებთ ამას და ჩვენ კი ვცხოვრობთ ესე, მაგრამ ამის ტირაჟირება არ ხდება.
ანუ ამის შესახებ ინფორმაციის გაკეთება. მაინდამაინც იმაზე ვინმე შეაგინა და ვინ რაღაცა ვინ ცუდად მოიქცა და ვინ ყვდება და ვინ კიდე რა კომპრომატები აი ეს არის. ეს არის აგრესია საზოგადოების მიმართ, საზოგადოების მხრიდან. ხო და ამაზე ვილაპარაკოთ არჯობია კაცო, კარგ რაღაცებს. უბრალოდ ჩვენ ტელევიზიას ნამდვილად არიხება ეს მიმართ. ნუ თქვენ აი ზოგადად ტელევიზიების ჩვენ ხო, ხო, მაგრამ ჩვენ ეგრე საპატრიარქოსაც შეიძლება შეხ საპატრიარქოს ტელევიზიას, მაგრამ ხო, ძირითადად ადამიანებსაც აინტერესებს იმაზე მუშაობს ადამიანი და ძალიან ცუდია და მე ყოველთვის მუშაობ იმაზე რომ გაჭერებულ ადამიანებსაც აინტერესებს და იმიტომაც ისაუბრეთ ჩემთან ამას ეხლა ვერც ერთ აღზევერი წყოდი დარწმუნებული ვარ აი ამ ქალბატონთან დაკავშირებით იმიტომ რომ სხვა ხერხებზე უბრალოდ არ მიიღებდნენ ამ ყველაფერს არ გასაუბრებდნენ რომ სასულიერო პირის იკეთეს აკეთებს და ეს რო გააგვისა თქვენ და ჩემთან 2-2 საათი ეთმობა სასულიერო პირებს იმისათვის რომ აი ეს ყველაფერი გაიგონ და თქვენი კაი სახე რო ნახონ ამ ადამიანებმა და მოვიდნენ ისე დაუბრუნდნენ ჩვენ ეკლესიას დაგლოცეთ თუ შეიძლება გააცნო თავდება და ვერთმა დაგლოცოთ მრავალ შობას მრავალ ახალწელს დაესწარი და გახარებულები იყავით და ბოლოს აუცილებლად უნდა გითხრათ ვილოცოთ რომ ერთად შევხვდეთ პატრიარქის აღსაყდრების 50 წლის იუბილეს და 100-ეორე ფსალმუნი წავიკითხოთ ყველა ყოველ დღე და ყველანი კარგად ვიქნებით. დიდი მადლობა. მე უფრო კარგად ზანდებოდეთ. შეგიძლიათ მოიწონთ ფონდი ერთობა, ესეც სადაც იდება ეს გადაცემები აუცილებლად მეგახით გიორგი დარასელია. მე უფრო იოანე გამრეკელი გვეყოლება, სადაც 20-ში 21-ში ალბათ და აუცილებლად შეგატყობინებთ იქამდე. მე უფრო ნიკოლოზი გახდა ჩვენი სტუმარი. კარგად ზანდებოდეთ დროებით.